ეს არის ჩვეულებრივად რეორგანიზაციები, ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული მომენტი, ანუ რაღაც თანამშრომლებს რაღაც რაოდენობა ხდება რეორგანიზაცია, სტრუქტურული რეორგანიზაცია, მათ შორის არ ხდება მორგებები. ეს ის IP-ებია, რომელი IP-ებს არ თქვა რეორგანიზაციას განხორციელებულა და არის დარჩენილი ძველი სტრუქტურები, ანუ ახალი სტრუქტურების შემოთავაზება ხდება IP-ების ხელმძღვანელებისგან და შესაბამისად ადამიანები, რომელიც დასაქმებულია დაკეთებს კონკრეტულ სამუშაოს, ის დარჩება ჩვეულებრივი მომენტია. ადამიანები, რომელიც მხოლოდ იმიტომ მუშაობდა და თქვა, რომ თუნდაც ერთი თვით წინ მიღებული, თუნდაც 9 წელს მიღებული, თუნდაც 5 წელს მიღებული, რომელიც მხოლოდ იმიტომ მუშაობდა, რომ დილას უნდა მოსულიყო და ერთსაც უკან წასულიყო, ესეთ ადამიანთან მიმართება შეიძლება ჩვენი კითხვები გაგვიჩნდეს ჩვეულებრივი მომენტია, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული რეორგანიზაციები არის. ბაღებთან მიმართებაში კანონიდან გამომდინარე მოხდება რეორგანიზაცია, ბიბლიოთეკებთან დაკავშირებით აკაც შეწყვეტი ხდება და აქედან გამომდინარე არის სტრუქტურული ორგანიზაცია მეტი არაფერი და ასევე არის კორპუსში კანონიდან გამომდინარე სტრუქტურული ორგანიზაცია გადა სტრუქტურის შეცვლილებები ხდება მორგება სიტუაციაზე რომ უფრო მოქნილი იყოს.